მოგესალმებით, დღეს მე განვიხილავ ზიგმუნდ ფროიდის სექსუალობის ფსიქოლოგიას. მანამ სანამ განვიხილავ, გეტყვით, თუ ჩემი ვიდეოები მოგწონთ, შეგიძლიათ არხი გამოიწეროთ, დაბლა წერია წითლად subscribe, დააწვევით მაგას და გამოიწერთ არხს. Მაშასე ზიგმუნდ ფროიდი, ცნობილი ავსტრიელი ფსიქოლოგი და ფსიქიატრი და ნევროპათოლოგი, რომელიც მოღვაწეობდა ავსტრიაში და რომელიც ძალიან ბევრი ადამიანი განკურნა თავისი ფსიქოანალიზით, რომელიც თვითონ დააფუძნა, ამ ციკში განიხილავს სექსუალობის ფსიქოლოგიას ძალიან დეტალებში, ძალიან სიღრმისეულად. დიდი წიგნი არ არის, 163 გვერდია, გამომცემლობა გეომ გამოსა 2013 წელს ეს წიგნი და მე ახლა წაგიკითხავთ ზიგმუნდ, ვთქვათ, ავტორის წინა შინაარს, წინა სიტყვაობას უფრო სწორად. ფსიქოანალიზის მამის ზიგმუნდ ფროიდის ამ შესანიშნავ წიგში გაერთიანებულია სამი ნარკვევი სექსუალურ თეორიაში. მასში ნებისმიერმა ჩვენგანმა ბევრი რამ თავისთვის სასარგებლო შეიძლება ნახოს. ის შეიძლება იყოს სტუდენტი, მედიკოსი და პროფესიონალი ფსიქოლოგი, ფსიქიატრი, ოჯახური წყვილი და უბრალოდ ადამიანი, რომელიც დაინტერესებულია ფროიდის პიროვნებით ან სექსუალური ურთიერთობების ფსიქოლოგიით. ჩვენ ბევრი რამ შეიძლება გავიგოთ ჰომოსექსუალიზმზე, პედოფილიაზე, სექსუალური კონტაქტის სხვადასხვა ფორმაზე და ასე შემდეგ. მიუხედავად ენის მეცნიერულობისა, ყველაფერი ძალიან ადვილი და გასაგებია. წიგნი წასაკითხავად მოსახერხებელია, იმიტომაც რომ ყველაფერი დაყოფილია თემებად და ქვეითებად. სქესობრივი ცხოვრების ფსიქოლოგია, სქესობრივი ტოლვის განვითარება, სექსუალური გადახრები და გაკუღმართებები, ნევროტიკები და ისტერიულები, ვინ შეძლებს ამაზე საუბარს ასე ცოცხლად, ასე მიმზიდველად და ასე ფსიქოლოგიურად? მხოლოდ ფროიდი კითხულობდა, არ გჭირდება პაუზის გაკეთება, რათა გაიგო თუ რაზე ლაპარაკობს ფროიდი. წიგნის მინუსი იმაშია, რომ ფროიდისეული ლიბიდოს თეორიის ზოგიერთი დებულება მომავალში უფრო ღრმა შესწავლას საჭიროებს, რაზეც არაერთხელ წერს თავად ფროიდი. ამ წიგში ფროიდმა მთლიანად შეცვალა ევროპული წარმოდგენა სექსუალობის შესახებ. ქართველ მკითხველს ვთავაზობთ ზიგმუნდ ფროიდის ამ საყოველთაოდ ცნობილი წიგნის სრულ თარგმანს. წიგნი გამიზნულია ფსიქოლოგების და სექსუალური ურთიერთობების ფსიქოლოგიით დაინტერესებულ პირთა ფართო წრისათვის. ვისაც სექსუალური ფსიქოლოგია გაინტერესებთ, ვისაც ფროიდის ახსნა გაინტერესებთ, აი ამ თემასთან დაკავშირებით, ყველას გიჩვენებთ, რომ ეს წიგნი წაიკითხოთ. ეხლა წაკითხავთ თვითონ ავტორის წინასიტყვაობას, ავტორის წინასიტყვა მესამე გამოცემისთვის, თვითონ ავტორი წერს ზიგმუნდ ფროიდი ამას. ათეულობით წლების განმავლობაში ვაკვირდებოდი, თუ როგორ შეხვდნენ ამ წიგნს და რა შთაბეჭდილება მოახდინა. ათეულობით წლები აკვირდებოდა ამ ყველაფერს. მესამე გამოცემისთვის მინდა რამდენიმე შემჩნევა გავაკეთო მისი არასწორი გაგების თავიდან ასაცილებლად. უპირველეს ყოვლისა ხაზი უნდა გაესვას, რომ ამ წიგში გადმოცემული მოსაზრებები ემყარება ყოველდღიურ საექიმო გამოცდილებას, რომელიც გაღრმავებულია მეცნიერულად დაზაბუთებული ფსიქოანალიტიკური კვლევის შედეგებით. ჩემ მიერ სექსუალობის თეორიაზე გამოქვეყნებული სამი სტატია შეიცავს მხოლოდ ფსიქოანალიზიდან ლოგიკურად გამომდინარე დებულებებს, ამიტომ სრულიად გამორიცხულია მისი ოდესმე გაფართოების შესაძლებლობა მთლიან სექსუალურ თეორიამდე. სავსებით გასაგებია, რომ ეს დებულებები საერთოდ არ ეხებიან სექსუალური ცხოვრების ზოგიერთ მნიშვნელოვან მხარეს. ამიტომ არ უნდა ვიფიქროთ, რომ დიდი თემის გამოტოვებული თავები ავტორისთვის უცნობი დარჩა, ან ის რომ მათ მეორეხარისხოვან მნიშვნელობას ანიჭებს. ამ ნაშრომის ფსიქოანალიტიკურ გამოცდილებაზე დამოკიდებულება, რომლის გავლენითაც იგი დაიწერა, მასალის არამარტო შერჩევაში, არამედ დაწყობის წესში წაისახება. პირველ ხარისხოვანი მნიშვნელობა შემთხვევაზე დამოკიდებული მომენტებს ენიჭება, ხოლო ხაზის გამსმელი მიდრეკილება უკანა პლანზე გადაიწევს და ონტოგენეტიკური განვითარება მხედველობაში უფრო ადრე მიიღება, ვიდრე ფილოგენეტიკური განვითარება. ანალიზის შემთხვევით განცდები მთავარ როლს თამაშობენ, ის მათ თითქმის ბოლომდე ამარცხებს. მიდრეკილება კი მის ზურგს უკან ვლინდება, როგორც რაღაც ისეთი, რომელმაც განცდების მეშვეობით გამოიღვიძა, მაგრამ რომლის მნიშვნელობაც ფსიქოანალიტიკური მუშაობის ფარგლებს შორის სცილდება. ასეთივე დამოკიდებულება ბატონობს ონტო და ფილოგენეზისის შორისაც. ონტოგენეზისი შეიძლება განვიხილოთ როგორც ფილოგენეზისის გამეორება, რამე თუ ფილოგენეზისი არ იცვლება ახალი განცდის შედეგად. ფილოგენეტიკური მიდრეკილება ონტოგენეტიკური პროცესის ზურგს უკან ვლინდება, მაგრამ არსებითად მიდრეკილება გვარის ადრინდელი განცდის ნალექს წარმოადგენს, რომელსაც ცალკეული არსების უფრო გვიანი განცდა შემთხვევითი მომენტების ჯამის სახით უერთდება. ფსიქოანალიტიკურ კვლევაზე სრულ დამოკიდებულებასთან ერთად მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ
ჩემი ნაშრომის დამახასიათებელი ნიშანი ბიოლოგიური კვლევებისგან წინასწარ განზრახულ დამოუკიდებლობა. მე გულმოდგინედ გავურბოდი ზოგადი სექსუალური ბიოლოგიიდან ან ცხოველების ცალკეული სახეობების სექსუალური ბიოლოგიიდან მეცნიერული ვარაუდების შემოტანას წინამდებარე კვლევებში, რომლებმაც ფსიქოანალიზის ტექნიკის დახმარებით ადამიანის სექსუალური ფუნქციის შესწავლის შესაძლებლობა მოგვცა. მე მიზნად დავისახე გამეგო თუ რისი აღმოჩენა შეიძლებოდა ადამიანის სექსუალური ცხოვრების ბიოლოგიის სფეროში ფსიქოლოგიური კვლევის საშუალებებით. კვლევის დროს მე მოახერხე გამოვლენილი კავშირები და დამთხოვები მეჩვენებინა, მაგრამ საკუთარი თავისთვის არ უნდა დაემალო, რომ ზოგიერთ მნიშვნელოვან პუნქტში ფსიქოანალიტიკურმა კვლევებმა იმ დასკვნამდე და შეხედულებამდე მიგვიყვანა, რომლებიც მნიშვნელოვნად სცილდებიან მხოლოდ ბიოლოგიურ მონაცემებზე დაფუძნებულ დასკვნებს და შეხედულებებს. მესამე გამოცემაში ბევრი რამ დავამატე, მაგრამ წინა გამოცემების მსგავსად ისინი განსაკუთრებული ნიშნებით არ აღმნიშვნელს. ამჟამად ჩვენ სფეროში სამეცნიერო მუშაობა წინ უფრო ნელი ნაბიჯებით მიიწევს. მიუხედავად ამისა, ამ ნაშრომის ზოგიერთი დამატება აუცილებელი აღმოჩნდა, რათა ეს ნაშრომი არ ჩამორჩენოდა უახლოეს ფსიქოანალიტიკურ ლიტერატურას. ბონი, 1919 წელი, ოქტომბერი, ზიგმუნდ ფროიდი. ზიგმუნდ ფროიდმა ეს მესამე გამოცემა, ხა ჩვენ მეწაკითხავთ მეოთხე გამოცემას ავტორის ეს ეთყობა მეოთხე გამოცემისთვის. მას შემდეგ რაც მიწნადენ ომის დროინდელი შფოთვარე ტალღები, შეიძლება კმაყოფილებით აღვნიშნოთ, რომ ფსიქოანალიტიკური კვლევებისადმი ინტერესი მთელ ამ უზარმაზარ სამყაროში არ ჩამწყალა, მაგრამ ამ სწავლების ყველა ნაწილს ერთნაირი ბედი როდი ეწია. ფსიქოანალიზის წმინდა ფსიქოლოგიური დებულებები და აღმოჩენები არაცნობიერი სამოწყობის გამოწვევი კონფლიქტის გამოდევნის ამოწყობებიდან მიღებული სარგებლის სიმპტომის წარმოშობის მექანიზმების და სხვათა შესახებ სულ უფრო მზარდი აღიარებით სარგებლებს და მხედველობაში მიიღებენ ღირსეული მოწინააღმდეგის მიერაც კი. ბიოლოგიასთან მოსაზღვრე სწავლების ნაწილი, რომელიც საფუძვლებით ამ პატარა ნაშრომშია გადმოცემული, კვლავაც კამაც უწევს და ბევრ მეცნიერსაც კი, რომლებიც თავის დროზე ფსიქოანალიზით ინტერესირად იყვნენ დაკავებულნი, აიძულა მისთვის თავი დაენერებინა და ახალი შეხედულებები შეემუშავებინა, რომელთან წყალობითაც კვლავ იზღუდება ნორმალურ და ავად ყოფილ სულიერ ცხოვრებაში სექსუალური მომენტების როლი. და მაინც არ შემიძლია დაუშვა, რომ ფსიქოანალიტიკური სწავლების ეს ნაწილი იმ სინამდვილესგან, რომლის აღმოჩენაც საჭირო, უფრო მეტად განსხვავდება ვიდრე სხვა ნაწილი. მოგონებები და განმეორებითი კვლევები მეუბნებიან, რომ ეს აღმოჩენილი ნაწილიც ნაკარნახევია ასეთივე გულმოდგინე და წინასწარ აკვეტიბულობებისთვის უცხო დაკვირებით და საზოგადოებრივი აღიარებისთვის მითითებული დისოციაციის ახსნა სირთულეს არ წარმოადგენს. პირველ რიგში ადამიანის სექსუალური ცხოვრების აქ აღწერილ და ასწრის შეუძლებთ მხოლოდ ისეთმა მკვლევარებმა დაადასტურონ, რომლებსაც პაციენტის ბავშვობის პირველი წლების გასაანალიზებლად საკმარისი მოთხოვნა გააჩნიათ და რომლებიც ტექნიკურადაც მოუხერხებლები არიან. ზიგმუნდ ფროიდმა ეს ყველაფერი დაწერა ვენაში 1920 წელს მაისში. ძალიან ბევრ რაღაცას განეხილავს ზიგმუნდ ფროიდი აქ, როგორც არის ინვერსია, პერვერსია, ამბივალენტობა, ინფანტილიზმი, სექსუალური გადახრები, ინცესტი, აი ძალიან ბევრ რაღაცას განეხილავს. მაგალითად, აი ესეთ რაღაცას იძახის, რომ აი ადამიანი, კონკრეტულად კაცი, ცნობილი, ასე ვთქვათ, ცნობილი არის, რომ მამაკაცი სექსუალურ აგზნებას განიცდის, ასე ვთქვათ, მოზარდობის ასაკში. ფროიდი იძახის, რომ ეს მცდარი მოსაზრებაო, ძალიან მცდარი მოსაზრებაო, ესე არ არისო, კაციო, ბავშვი ბიჭი სექსუალურ ტურვას განიცდის დაბადებისთანავეო და მისი ობიექტი არის დედაო, როცა, ასე ვთქვათ, მაშინ ასე ვთქვათ, აგზნება ბავშვი, როცა დედა სწოვს ძუძუსო, პირველი ობიექტი არის დედაო. ასევე განეხილავს, ასე ვთქვათ, ინვერსიას და პერვერსიას. ინვერსია არის ინვერსირებული ადამიანი არის, რომელიცაც თანდაყოლილ აქვს სექსუალური გადახრა და არის გეი, ასე ვთქვათ, სექსუალურ გადახრად მიიჩნევს გეობას. და პერვერსირებული ადამიანი არის, რომელსაც, ასე ვთქვათ, შეძენილი აქვს ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, შეიძლება დაბადებით არ იყო გეი, მაგრამ შეძენილი ჰქონდეს ეს ყველაფერი. აი მაგალითად, მე-19 საუკუნეში ხშირად ხდებოდა ესეთი რაღაცა, რომ დიდგვარონების ოჯახში იზრდებოდნენ ბავშვები და გეები ხდებოდნენ მერე. ანუ ამას ხსნის როგორ ზიგმუნდ ფროიდი, დიდგვარონების ოჯახებში ბავშვებს ზრდიან, ასე ვთქვათ, მონაკაცები და ასე ვთქვათ, კაცები როზდიან ბავშვებს, ასე ვთქვათ, იმ ბავშვის პირველი სექსუალური ობიექტი ხდება კაცი.
ასე ვთქვათ და ხშირად ეს ყველაფერი ისე მთავრდება რომ ის ბავში ხდება გეი. ოღონდ ყოველთვის ესე არ თავდება რა თქმა უნდა, ხშირად ხდება ესე რომ მისთვის პირველი სექსუალური ობიექტი ხდება კაცი, იმიტომ რომ კაცის დის ბავშვობიდანვე როცა ქალის დის და დედა მაგ შემთხვევაში პირველი სექსუალური ობიექტი ბავშვისთვის ხდება დედა და მაგ შემთხვევაში ასე ვთქვათ ის ნაკლებად სავარაუდოა რომ გახდეს გეი. აი ამაზე საუბრობს ზიგმუნდ ფროიდი, კიდე ძალიან ბევრ თემებს ეხება, ასე ვთქვათ მასტურბაციასაც, ეროგენულ ზონებსაც, ასე ვთქვათ ინფანტილურ შიშებსაც, ინფანტურ სექსუალობასაც, ინფანტურ ამნეზიასაც, აი სუ ესეთ თემებს ეხება ზიგმუნდ ფროიდი. და ვისაც გაინტერესებთ თქვენ ასე ვთქვათ სექსუალობა ფსიქოლოგიის მიერ, რომელიც ფროიდი განიხილავს ამ ყველაფერს, ყველას გირჩევთ რომ ეს წაიკითხოთ და მე ახლა წაგიკითხავთ სარჩევს, სადაც აი ამ ციკში რეები იქნება. მოკლედ, სექსუალური გადახრები, გადახრა სექსუალურ ობიექტთან მიმართებით, ინვერსია, ინვერტირებულთა ქცევა, ინვერსიაზე შეხედულება, დეგენერაცია, თანდაყოლილობა, ინვერსიის ახსნა, ბისექსუალობის შემოღება, ინვერტირებულების სქესობრივი ობიექტი, ინვერტირებულების სექსუალური მიზანი და დასკვნები, ცხოველები და სქესობრივად მომწიფებელი პირები როგორც სექსუალური ობიექტები, სექსუალური მიზნიდან გადახრები, ანატომიურ საზღვრებს გარეთ გადასვლა, სექსუალური ობიექტის გადაფასება, პირი და ტუჩების ლორწოვანი გარსის სექსუალური გამოყენება, ყითა ნაწლავის სექსუალური გამოყენება სხეულის სხვა ნაწლების მნიშვნელობა, სექსუალური ობიექტის შეუსავამო შეცვლა, ფეტიშიზმი, წინასწარი სექსუალური მიზნების ფიქსაცია, ახალი განზრახების წარმოშობა, ხელით შეხება და გულდასმით თვალიერება, სადიზმი და მაზოხიზმი, ზოგადად პერვერსიების შესახებ, ვარიაციები და ავადმყოფობა, ფსიქიკის მონაწილეობა პერვერსიებში, ორი დასკვნა, ნევროტიკების სექსუალური ტოლვა, ფსიქოანალიზი, ფსიქოანალიზის შედეგები, ნევროზი და პერვერსია, ნაწილობრივი ტოლვები და ეროგენული ზონები, ფსიქონევროზების დროს პერვერსიული სექსუალობის მოჩვენებითი სიჭარბის ახსნა, სექსუალობის ინფანტილიზმზე დაყრდნობა, ინფანტილური სექსუალობა, ინფანტილებისადმი არასაკმარისი ყურადღება, ინფანტილური ამნეზია, ბავშვობის ლატენტური სექსუალური პერიოდი და მისი არღვევები, სექსუალური შეკავებები, რეაქტიული წარმონაქმნები და სუბლიმირება, ლატენტური პერიოდის გარღვევები, ინფანტილური სექსუალობის გამოხატულებანი, წოვა, აუტოეროტიზმი, ინფანტილური სექსუალობის სექსუალური მიზანი, ეროგენური ზონების ნიშნები, ინფანტილური სექსუალობის მიზანი, მასტურბაციული სექსუალური გამოვლინებები, ასევე ყითა ნაწლავის ზიანის გამოვლინება, გენიტალური ზონის გამოვლინება, ბავშვური მასტურბაციის მეორე ფაზა, ბალღური მასტურბაციის დაბრუნება, პოლიმორფული პერვერსიული წინასწარი მიდრეკილება, ნაწილობრივი ლტოლვები, ინფანტილური სექსუალური კვლევა, შემეცნებისკენ ლტოლვა, სფინქსის გამოცანა, კასტრაციის კომპლექსი და პენისის მიმართ შური, ეს საინტერესოა, დაბადების თეორია, სექსუალური ურთიერთობის სადისტური გაგება, ბავშვური სექსუალური კვლევის ტიპური წარუმატებლობა, სექსუალური ორგანიზაციის განვითარების ფაზები, პრეგენიტალური ორგანიზაციები, ამბივალენტობა, ობიექტის ორჯერად არჩევა, ინფანტილური სექსუალობის წყაროები, მექანიკური აგზნებები, კუნთების მუშაობა, აფექტური პროცესები, ინტელექტუალური სამუშაო, სხვადასხვა სექსუალური კონსტიტუცია, ურთიერთ გავლენის გზები, გარდაქმნების სქესობრივი მომწიფებისას, გენიტალური ზონის პრიმატი და წინასწარი ტკბობა, სექსუალური აგზნება, წინასწარი ტკბობის მექანიზმი, წინასწარი ტკბობის საფრთხეები, სექსუალური აგზნების პრობლემები, სექსუალური გამონაყოფის როლი, შინაგანის სქესობრივი ნაწილების შეფასება, ქიმიური თეორია, ლიბიდოს თეორია, მამაკაცის ქალისგან განსხვავება, მამაკაცის და ქალის სახელმძღვანელო ზონები, ობიექტის პოვნა, სექსუალური ობიექტი ბალღობის დროს, ინფანტილური შიში, ინცესტის შეზღუდვები, ობიექტის ინფანტილური არჩევის გავლენა, ინვერსიის თავიდან აცილება, ზიუმე, განვითარების დამღები მომენტები, კონსტიტუცია და მემკვიდრეობითობა, შემდგომი გადამუშავება, გამოდევნა, სუბლიმირება, შემთხვევით განცდილი, ნაადრევის სიმწიფე, დროითი მომენტები, სიმჭიდე, ფიქსაცია და ინფანტილური გენიტალური ორგანიზაცია და ბოლოს ავტორის განმარტებები. აი ამ ყველაფერს
იხილავთ თქვენ ამ ციგში, დიდი ციგნი არ არის, სულ რაღაც 163 გვერდია და ვისაც აი ეს ყველაფერი გაინტერესებს, თქვენ ნახავთ როგორ ახსნის ფსიქოანალიზის საშუალებით ავსტრიელი ფსიქოლოგი და ფსიქიატრი და ნევროპათოლოგი ზიგმუნდ ფროიდი. ყველაფერს ნახავთ თქვენ ამ ციგში. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.